მოგესალმებით სოლოდან. მოკლედ გაჩვენებთ რა მანქანები დგას ეხა ამ წუთას ჩვენთან და რა სერვისებზე რა. ეს Tesla არის წყლით სავსე საბარგულში, სადღაც ჩადის წყალი და უნდა გავარკვიოთ საიდენ ჩადის და ისე მოვაგვაროთ, რომ წყალი აღარ ჩავიდეს. ეს Audi მოსული არის ქიმწმენდაზე. ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს შიგნით, არ ვიტყვი რა ხდება, მაგრამ ქიმწმენდა ჭირდება დიდი. ეს მანქანები ერთი ძრავის პრობლემით არის მოსული, მეორე დალიფტვაზე არის მოსული. აქეთ ამ მანქანის უკეთდება ქიმწმენდა. ეს Lexus-ი იყო სულ დასაშლელი, პრობლემური თემა იყო შიგნით, რაღაცეებია ჩანაქცევი და დაიშალა თავიდან ბოლომდე და უკეთდება აბსოლუტურად დეტალური ქიმწმენდა. აქეთ კიდე კეთდება პოლირება ულამაზეს BMW-ზე. უბრალოდ ის შიტო კი მერე ცალკე უნდა მოგვიტანონ დასაპოლირებლად. დანარჩენი გამოვა იდეალური. მოკლედ ესეთი ამბებია ჩვენთან სოლოში რა. თუ ჩვენი მომსახურეობა დაგჭირდებათ, დაგვიკავშირდით მითითებულ ნომრებზე.